გამარჯობა, მე ვარ ლევან მამულაშვილი, ლემონდუ ინტერტეინმენტის სინიორ iOS დეველოპერი და ასევე Skillsgy-ს ტრენერი. მე წარმოგიდგენთ კურს Swift-ი დამწყებთათვის. ეს კურსი განკუთვნილი არის დამწყები დეველოპერებისთვის, შესაბამისად თქვენგან არ მოითხოვება არანაირი პროგრამირების ენის ცოდნა და რაიმე საფუძვლების ცოდნა. ამ კურსის გავლის შემთხვევაში თქვენ მიიღებთ ძალიან დიდ ცოდნას ძალიან მოკლე ვადაში. ხოლო ეს კურსი იქნება წინაპირობა იმის, რომ დაიწყოთ iOS დეველოპმენტის კურსი, რომელიც უფრო რთული, უფრო საინტერესო და უფრო მრავალმომცველი არის. Swift-ის კურსში ასევე თანდართული არის ძალიან საინტერესო დავალებები, რომლის მეშვეობითაც თქვენ აიმაღლებთ ლოგიკური აზროვნების ცოდნას და ასევე დაეუფლებით პროგრამირების საფუძველს და თვითონ ენა Swift-ს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან მარტივად და სწრაფად შეძლებთ მის ათვისებას. შესაბამისად, თქვენ გადადგავთ ძალიან დიდ ნამბიჯებს თქვენი მომავალი პროფესიული წინსვლისთვის. Ну, დახარჯოთ თვეებს და წლებს. Да, у Skillsgy-ზე ამ პროფესიას მოკლე ვადაში.